მოგესალმებით 12 საათზე პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე აპრილს საინფორმაციო სამსახური თქვენ უყურებთ ახალ სოსოგაცდებთან ერთად. გაურკვეულ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა საქართველოს თავებს მაქვს უსამართლობის განცდა, არ მაქვს იმედი, რომ ჩემი შვილი საქმეს ობიექტურად გამოიძიებენ. ამიტომ საქართველოს თავებ აცხადებს კეთევან გადელია. ის თურქეთში უფროს ვაჟიშვილთან საცხოვრებლად გადადის. კეთევან გადელია დღეს ზუგდის ბიუროს რეპორტიორმა პაატა ლაგვილავამ გააცილა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. პაატა, რა განცხადებას აკეთებს ბადრი ტაბიძის დედა? დიახსასო, სწორედ აი ამ ავტოსადგურიდან გაემგზავრა ქეთევან გადელია რამოდენიმე წუთის წინ. როგორც შენ უკვე აღნიშნე, საქართველოს ტოვებს ქეთევან გადელია ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ მას ერთადერთი იმედი პრეზიდენტთან შეხვედრის დროს ჰქონდა და მას იმედი ჰქონდა, რომ პრეზიდენტი გამოიძიებდა მის შვილის საქმეს. თუმცა მას შემდეგ, რაც პრეზიდენტ სააკაშვილის რეზიდენციიდან ქეთევან გადელია ძალის გამოყენებით ზუგდიდში პოლიციის თანამშრომლებმა წამოიყვანეს, ის ამბობს, რომ მან სამართლიანობის განცდა დაკარგა და ამ ქვეყანაში, სადაც და იმ ქალაქში, სადაც მისი შვილის მკვლელები ცხოვრობენ, ერთად ვერ იცხოვრებს, ამიტომაც ის დატოვებს დღეს საქართველოს. სწორედ ქეთევან გადელია დღეს თურქეთში გადავა და ის უფრო შვილთან ერთად იცხოვრებს. ჩვენ გავესაუბრეთ ქეთევან გადელიას რამოდენიმე წუთის წინ და ახლა შესაძლებლობა გვაქვს ეს საუბარი მოვისმინოთ ეთერში. თხოვ საქართველოს, რომ ჩემი შვილის ამბავი ყველაფერი გამირკვიან, როგორც კანონი და ისე რომ არის. მივდივარ ტოვებს საქართველოს, შვილის საბლაოს დავატოვინებდეს. განა ისე არ იყოთ, რომ მე ვინმემ შემაშინა, უკვე დავიღარე, უკვე არ შემიძლია. 9 თვეა. თბილისში მე ფეხით რომ წავსულიყავი ჩემი შვილის სიმართლეს, რომ სააკაშვილი რომ არ მიმიღებდა ჩემი ჩვენი პრეზიდენტი. 4 დღე მიწაში ვიწეკი დედა და შვილი. გავწამდით, რომ არ მიმიღებდა, არ ვიცოდი. ქეთევან, ბადრი ტაბიძე მიმდინარე წლის 1 იანვარს ახლობლებმა იპოვეს ზუგდიდის საავადმყოფოში მრავლობითი დაჟეჟილობებით. სამთვიანი მკურნალობის შემდეგ სწორედ ამ საავადმყოფოში გარდაიცვალა ტაბიძე. მისი ცემაში ოჯახი ნარაზენის პოლიციის თანამშრომლებს ადანაშაულებდა. სწორედ მათი დაჟჯის მოთხოვნით ქეთევან გადელიამ პროტესტის არაერთ ფორმას მიმართა. შეგახსენებთ, რომ გადელია რამოდენიმე დღის წინ ფეხითაც კი წავიდა დიდან თბილისში, მთელი 9 თვის განმავლობაში ეთხოვდა ოჯახი სამართლიან გამოძიებას, თუმცა მათ ისინი ამას ვერ მიაღწიეს. ამის შემდეგ გადელიამ დღეს, როგორც იცით, უკვე საქართველო დატოვა. სოსო, დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან პაატა ლაგვილავა საუბრობდა. პრეზიდენტ სააკაშვილის განცხადებით მისი მთავრობა ომზე კი არა, მშენებლობაზეა ორიენტირებული. ამის შესახებ სააკაშვილმა ახალციხეში რაბათის ციხის გახსნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ჩემი მოწინააღმდეგეები ამბობენ, რომ ომი ამათ დაიწყესო, შემომხედეთ, მე ვანოს, შეიძლება ჩვენ გვინდოდეს ომიდან გრევა. ლაზი გამაქვს ასაშენებელი, როგორ შეიძლება ომი გვინდოდეს, განაცხადა პრეზიდენტმა. პრეზიდენტის განცხადებით ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ იმ გაჭირვების ფონზე, რომელიც ქვეყანაში ასევე ოკუპირებული ტერიტორიების ფონზე, საქართველოსში მაინც იწყება ოქროს ეპოქა. მისივე თქმით, ქვეყანა, რომელიც მსგავს რამეებს აშენებს, შეუძლებელია არ გამთლიანდეს. მაგარი ბიჭები ხარ ძალიან. მოგესალმოთ, აქ არის ერთი კაცი იყო და მას ერქვა ვინმე მესხი მელექსე. მაგარი ლექსი დაწერა, მაგარი პოემა დაწერა. სადღაც აქ ახლო-მახლო ცხოვრობდა. შეიძლება ეს ციხე იყო ის ციხე, სადაც მეფე როსტევანი იჯდა. თქვენ გახსოვთ, იყო არაბეთს როსტევანი. იყო არაბეთს როსტევან, მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი, ლაშქარიანი, ყმიანი, უხლაშქრიანი, ყმიანი. ხედავთ, ყველა ვიცით ზეპირად. მე არ ამგონია, რომ ნესტან დარეჯანი აქ ყოფილიყო გამოკეტილი. ეს ქაჯეთის ციხე არ არის. ეს არის უნიკალური ადგილი საქართველოსთვის. ეს არის ჩვენი აღმშენებლობის სიმბოლო. ამის ძირითად ინიციატორი არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი ივალი მერაბიშვილი, რომელიც დაიბადა ამ ციხის გვერდით. ეს არის ნამდვილი გმირი. და ეხლა ძლივს გამოვიყვანი აქ, იმიტომ რომ ცოცხალი თავიდან უნდა ტელეკამერების წინ დადგომა. ამიტომ ვანო, გასაგებია, რომ შენ ახენ ახალ წარმოშობი და ახალ ციხე უნდა აღვედგინა და გაგრძელდეს ახალ ციხის შენება. მაგრამ ბაბუაჩები, მიხელ სააკაშვილი არის გორიდან წარმოშობით. გორში მინდა ასეთივე ციხე. ამიტომ
ჩვენ უნდა გორის ციხის მიმდებარე მიდამოები შემდეგი ობიექტი არის ეს შევესიოთ და ისეთი მაგარი რაღაცა გავაკეთოთ რომ თითოეულ გოლს გაუჩნდეს ბევრად მეტი პერსპექტივა ბევრად მეტი სიამაკე თავის ქალაქით ასე რომ ვანო ეს დავალება მიღებულია შენგან აგერ შეხარ ვანო და აგერ გორის ციხე და ამაზე უფრო მეტი სასწაული და გავაკეთოთ გარშემო პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა ახალციხეში ციხე ქალაქი რაბათ იმოინახულა მან რეაბილიტაციაში მონაწილე მუშები და სხვადასხვა ხელობის პირები სულ 40 ადამიანი ღირსების ორდენით დააჯილდოვა. პრემიერ-მინისტრმა განსაკუთრებული მადლობა არქიტექტორ რესტავრატორ შალვა მელიქიძეს გადაუხადა. მერაბიშვილმა რეაბილიტაციის დროს მომხდარ უბედურ შემთხვევაზეც ისაუბრა და აღნიშნა რომ სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს გარდაცვლილი მუშის ოჯახის დასახმარებლად. იამაყო რომ მათმა წინაპრებმა ეს ქალაქი ძალიან ერთ-ერთი ყველაზე გრანდიოზული, ყველაზე ძველი, ყველაზე ისტორიული ყველაზე მომხიბვლელი ციხე ქალაქი თვითონ თქვენთანაც მინდა მადლობა გადაგიხადოთ და სიმბოლურად საქართველოს სახელმწიფო საქართველოს პრეზიდენტის სახელით დაგაჯილდოთ ღირსების ორდენით რომელიც თქვენ დაიმსახურეთ თქვენ წარმოადგენთ მცირე ნაწილს დიდი არმიისაგან რომელმაც მიიღო მონაწილეობა ამ აღშენებლობაში სამუშაოები ერთი წლის წინ დაიწყო თელეზამწის განმავლობაში პომინდობის 24 საათის განმავლობაში რამოდენიმე კომპანია, რამოდენიმე 1000 ადამიანი მუშაობდა ამ ყველაფრის შექმნაზე, აღდგენაზე. და უკვე როგორც თქვენ ხედავთ, ეს ყველაფერი დასრულებულია. რაბათის ციხის ტერიტორიაზე ცნობილი ფრაგი მომღერლის შარლ აზნავურის ვარსკვლავი გაიხსნა მომღერლის სახელობის ვარსკვლავი საქართველოს პრეზიდენტმა და შარლ აზნავურმა გუშინ ერთობლივად გახსნეს. ვარსკვლავის გახსნას წინ უძღოდა განახლებული რაბათის ციხის აზნავურის გახსნა და კონცერტი, რომელიც გრანდიოზული ფეირვერკით დასრულდა. ღონისძიება დაახლოებით საათნახევარს გაგრძელდა. შარლ აზნავურმა რამდენიმე ცნობილი სიმღერა შეასრულა კონცერტში. ქართველი შემსრულებლების მონაწილეობდნენ, მათ შორის პიანისტი ხათია ბუნიათიშვილი. ბაგრატის ტაძრის გუმბათზე დღეს ჯვარი აღიმართება ჯვრის აღმართვის ცერემონიას საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები და სასულიერო პირები დაესწრებიან. 300 კილოგრამის, 2 მეტრისა და 14 სანტიმეტრის ბრინჯაოს ჯვარი არქიტექტორ რესტავრატორ ვანო გრემელაშვილის ნახაზით დამუშავდა და შეიქმნა. ჯვარი ქუთაისის ყველა ცენტრალური წერტილიდან შესამჩნევი გახდება. ჯვრის აღმართვასთან დაკავშირებით ქუთაისში 17 აგვისტო უქმე დღედ არის გამოცხადებული. თორნიკე ხურციძე განაგრძობს თემას ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. თორნიკე გისმენთ. საქართველოს პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს ელოდებიან ამ წუთებში ბაგრატის საკათედრო ტაძარში პრეზიდენტი ჯერ არ გამოჩენილა. ცნობილია, იგეგმება, რომ მიხეილ სააკაშვილმა უშუალოდ მიიღოს მონაწილეობა ჯვრის აღმართვის პროცესში. აქ კი შეკრებილია ათასობით ადამიანი, რომლებიც დაესწრებიან დღევანდელ ღონისძიებას. დღევანდელ დღეს ულოცავ მთელ საქართველოს. ნამდვილად დიდი დღეა და ბაგრატის ტაძარზე ჯვრის აღმართვა ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველო, როგორც ბაგრატის ტარი დაიხურა, ესე გაერთიანდება და გამთლიანდება. გილოცავთ თქვენს და ყველა ქართველს. ძალიან სასიამოვნო დღე არის დღეს და ისტორიული დღე არის ყველასათვის, მეგონი და ყველა ქართველი უნდა იყოს აქ ასე თვლივე. რაც შეეხება თავად ჯვარს, ის 300 კილოგრამის ტონის და ბრინჯაოსგან არის დამზადებული. მეოფე კალისტრატემ გუშინ ქუთაი ბაგრატის ტაძრის ეზოში აკურთხა და სიწმინდეს თელთიკის განმავლობაში დააბრძანებდნენ ქუთაისის ქუჩებში. რაც შეეხება შეკრებილ საზოგადოებას, აქარიან როგორც აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის ქუთაისის უკვე ყოფილი მერი გიორგი თევდორაძე. მე შეგახსენებთ, რომ გიორგი თევდორაძემ გუშინ გააკეთა განცხადება მერობის და გადადგომის შესახებ და ახლოს დღეებში დასახლდება ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატად ქუთაისში. მერეს მოვალეობას ჯერჯერობით ქუთაისის ვიცემერი ირაკლი ჯიქია შეასრულებს. დიდი მადლობა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე ხურციძე საუბრობდა. თელავში info9.com.gis შეხვდა ფსევდო info9-ის ჟურნალისტებს უჭირთ იმის დასახელება, ვინ არის მათი დირექტორი. პრესკარტაზე არც ბეჭედი აქვთ დასმული და არც ხელმძღვანელის ხელმოწერა. ინტერნეტში info9-ის ანალოგიური გვერდი რამდენიმე დღის წინ გამოჩნდა. მიზან მიმართული დისკრედიტაცია და მომხმარებლის შეცდომაში შეყვანა აფასებს სააგენტოს ხელმძღვანელი დუპლიკატი გვერდის გახსნას. გვერდს აქვს ანალოგიური სლოგანი, დიზაინი და ფერები, თუმცა მაინც არსებობს რამდენიმე განსხვავება, ძირითადად შრიფტსა და ლოგოში. ეს შენი დირექტორი. რა უჩილებელია? აუ გარგეუბნები, შენ მითხრა რა. შენაირამიდან გვეკითხებიან იმას, ვინ გვაფინანსებს, მე უბრალოდ ის ვიცოდები, მაგრამ შენი დირექტორი არა. შენ ვინ გაფინანსებს? არა,
შენაირები რომ მიდიან. გეკითხები, შენი თანამშრომლები. კაი, ხო მე ხარ გეკითხები. ხოდა ნურც მეკითხები, ვინ არის შენი დირექტორი, კარგი? ეს არის ძალიან ჩაულებრივი. ნაში თქვენ თვითონ გაარკვიეთ. რატო გავარკვიეთ? მე რომ ჭირდებოდე გაგირკვევდით თქვენ. არა, მითხარი, არ უნდა გეწერო. არა, იგივე სა. ნაში წადით და იჩივლეთ. ასეთი მიკროფონი ციარული შეუძლია. ესეთი იქნება მალე. ასეთი მიკროფონი ციარულა. ასრულიად იდენტური იქნება. ასე მოგწონა? გიორგი გოგოხიასთან დაკავშირებით შინაგან საქმე და სამინისტრო ვიდეო მასალას ავრცელებს. ვიდეოში ნაჩვენებია, როგორ მოიხმარს ნარკოტიკულ საშუალებას გოგოხია. ქართული ოცნების შუღურეთის რაიონის მობილური ჯგუფის ხელმძღვანელი გიორგი გოგოხია სოდმა სპეცოპერაციის შედეგად რამდენიმე დღის წინ დააკავა. გოგოხიას ნარკოტიკის მოხმარებასა და შენახვაში ადანაშაულებენ. ადვოკატის განცხადებით, მისი დაცვის ქვეშ მყოფი უდანაშაულოა და ნარკოტიკი სწორედ სამართალ დამცველებმა ჩაუდეს დაკავებისას. გარდა ამისა, იყო დარღვევები გოგოხიას დაკითხვის დროსაც. ექვსმეტ აგვისტოს ვაზიანის სამხედრო პოლიგონის მიმდებარე ტერიტორიაზე ხანძარი გაჩნდა, რომლის ლოკალიზებას დღის 3 საათიდან საგანგებო სამსახურის თანამშრომლები უშედეგოდ ცდილობდნენ. ინფორმაცია სააგენტო ინფოცხრა ავრცელებს. მეხანძრეების განცხადებით, ხანძარი დღის განმავლობაში მიმდინარე სამხედრო ცხნებმა გამოიწვია. საქართველოში წუხალ 22 საათისთვის 2.5 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა, როგორც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სეისმოლოგიური მონიტორინგის ცენტრის ვებგვერდზე აღნიშნული. მიწისძვრის ეპიცენტრი ბორჯომიდან სამხრეთით 5 კილომეტრში და სოფელ თორიდან 1 კილომეტრში დაფიქსირდა. მიუხედავად არც თუ ისე მაღალი მაგნიტუდისა, მიწისძვრა ბორჯომის გარდა წაღვერშიც იგრძნობოდა. ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება დაარეგისტრირა. ბლოკში 6 პარტიაა გაერთიანებული. ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, კონსერვატიული პარტია მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, რესპუბლიკური პარტია ჩვენი საქართველო, თავისუფალი დემოკრატები და ეროვნული ფორუმი. ქართული ოცნების მესტიის მაჟორიტარობის კანდიდატი მისი ნათესავების სვანეთში პოლიტიკური ნიშნით შევიწროვებაზე საუბრობენ. ვიქტორ ჯაფარიძის თქმით, მისი ბიძაშვილი სასაზღვრო პოლიციიდან გაათავისუფლეს, რადგან ის რეგიონში ოპოზიციის წარმომადგენელია. ჯაფარიძის ინფორმაციით, მსგავსი პრობლემა კიდევ რამდენიმე ნათესავში ექნა. აგვისტოს რუსთავში გასამართი აქციის სამზადის ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები შეუერთდნენ. მათ ქალაქის ქუჩებში საინფორმაციო ბარათები დაარიგეს და რუსთაველები აქციაზე დაბადიზეს. პარალელურად მიმდინარეობს მოსახლეობის სატელეფონო ზარებით ინფორმირება და გამოკითხვა. როგორც ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ, გამოკითხულთა 70% კოალიციის აქციაზე დასწრებას აპირებს, რომელიც ჟიული შარტავას მოედანზე 19 საათზე დაიწყება. 19 აგვისტოს კოალიცია ქართული ოცნების შემდეგი აქცია იმართება რუსთავში, რასთან დაკავშირებითაც დღეს ახალგაზრდული ფრთა ვარიგებთ მოსაწვევებს, რათა რუსთავის მოსახლეობა მივიწიოთ 19-ის აქციაზე. აქცია იმართება შარტავას მოედანზე პირას 7 საათს. 1000 ადამიანთან გვაქვს დარეკილი, აქედან 70% არის მომხრე, რომ მოვიდეს ჩვენ აქციაზე, 30%-დან 3% გვეუბნება უარს და 27% დანარჩენი გასულია ქალაქიდან და ვერ ხერხებს ჩამოსვლას. კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზვია ძიზიგური საინფორმაციო შეხვედრებს განაგზობს. იგი რუსთავში მცხოვრებ ქართულ და აზერბაიჯანულ მოსახლეობას შეხვდა და 19 აგვისტოს დაგეგმილი აქციის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. შეხვედრას ნინელი ჯანგვედაძე, ქეთიდოლიძე, სანდრო მრევლიშვილი, იური მეჩდევი ესწრებოდნენ. ზვია ძიზიგურმა ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრა. შეხვედრების მიზანი მხარდამჭერთა ინფორმირება და მათთვის საარჩევნო პროგრამის გასწრება. ძალიან სერიოზული საპროტესტო განწყობა არის, გზა აქ არ არის, შუქი აქ არ არის, ბინები არის გაუფორმებელი ადამიანებზე. ძალიან დაინტერესდნენ 19 აგვისტოთი, რომ 19 აგვისტოს მოვიდნენ და ბიძინა ივანიშვილს მოუსმინო. მე ფიქრობ, რომ რა ვიცი, მრავალ ეროვნული, მრავალ ეთნიკური შეხვედრა გვექნება 19 აგვისტოს. ადამიანებს უნდა ცვლილება და ერთადერთი რაც გასაკითხი და თხოვნა
რომ ჩატარდეს დემოკრატიული თავისუფალი არჩევნები, თორე არჩევანი ადამიანებს გაკეთებული აქვს. კოალიცია ქართული ოცნების ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ალასანია შვიდითვის წინ დაკარგული ანაკლიელის გოგიტა აბულაძის მშობლებს შეხვდა. მან პოლიციელების მხრიდან ოჯახზე განხორციელებული ზეწოლა დაგმო. დაკარგულის დედა მცინარა აბულაძემ ალასანიასთან შეხვედრისას ორი დღის წინ განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრა. მისი თქმით, მას პრეზიდენტთან შეხვედრა სურდა და იმ ქუჩაზე, სადაც სააკაშვილს უნდა გაევლო ტრანსპარანტებით იდგა. რა დროსაც მასთან ზუგდიდის პოლიციის უფროსი ლევან ქირია სხვა პოლიციელებთან ერთად მივიდა და ძალის გამოყენებით სახლის უკან გაადრია. მცინარა აბულაძეს მაჟორიტარობის კანდიდატი დაპირ და რომ საპარლამენტო არჩევნების დასრულების შემდეგ ყველა დამნაშავე პოლიციელი კანონის წინაშე აგებს პასუხს. ჩვენი მოქალაქე არის დაკარგული. მისი მშობლები სიმართლის დადგენას ცდილობენ და სახელმწიფოს წარმომადგენელი ხელს უშლის სიმართლის, ასე ვთქვათ, დადგენაში ოჯახს. აქ არის ეს ფუნდამენტალური პრობლემა გვაქვს, რომ სახელმწიფო მალავს რაღაცას და ოჯახს არ ეუნება საკუთარი შვილის ასაულ დასავალს. ეს უკვე იმდენად თავისთავად დანაშაულია, ეს რომ ჩვენ კონდეს სამართლებრივ დემოკრატიულ ქვეყანასთან საქმე, მინიმუმ შინაგან საქმე და მინისტრი უნდა გადამდგარიყო. შეხვედრა მინდოდა მასთან, იმან დამაკავა პირზე ხელი, ამომახარა ორი კვირი აგრომ კონდა ჩადმული ის ამომიქი. ხოდა ტრევი აქამდე მოგვაწრიეს. არ მოჭრათ ამ სახელწოდების პლაკატები თელავის ქუჩებში ხეებზე გააგრეს. აქციის ინიციატორი ავტორი ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა. ახალგაზრდები ქალაქის ცენტრალურ მოედანზე რეაბილიტაციის ფარგლებში ცაცხვისა და ჭადრის ხეების გაჩეხვას აპროტესტებენ და ადგილობრივ ხელისუფლებას ბუნების მიზან მიმართულად განადგურებაში ადანაშაულებენ. სტიკის შედეგად მოგეხსენებათ დაზარალდა, დაზიანდა ქალაქში მდებარე ტყე პარკები, ნაცვლად იმისა, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ადგილობრივმა თვითმმართველებამ იმუშაოს ამ ტყე პარკების გადარჩენაზე და გამწვანებაზე, საპირისპიროდ სურაც ხედავთ დღეს, რაც ვერ შეძრო სტიქიამ, ის დაასრულა, იმას ასრულებს ნაციონალური მოძრაობა და თელავის მუნიციპალიტეტი და თვითმმართველობა, რადგან მთლიანი მწვანე ზოლი განადგურებული იქნა. ჩვენ გვინდა, რომ დარჩეს ეს ხეები და იყოს ეს ხეები და თუ რამის გაკეთება გვინდა, ახალი შეუმატოთ ისე და ამ ხეების მოჭრა ალბათ იმისთვისაა განმისნული, რომ ფასადები კარგად გამოჩნდეს. ტელევიზიამ ნორმალურად გადაიღოს და ფასადი რაცაა გაკეთებული, ის გამოჩნდეს. კოალიცია ქართული ოცნების ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნუკრი ქანთარია ვაზისუბნის მესამე მიკრორაიონის მოსახლეობას შეხვდა. მან შეხვედრაზე მისულ მოსახლეობას კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. როგორ შეიძლება 29 წლის ბიჭი რო დადგება მინისტრად? მე ის იქნება ჯანმრთელობის მინისტრი, მე ის გადავა ეკონომიკის მინისტრი, ის თავდაცვის მინისტრი. რა არის ეგეთი დაიბადა? ვერ გავიგე. ყველაფერს ცოდნა უნდა. აი ამ ხალხს ადამიანური ცხოვრებისთვის ჭირდება ჯანმრთელობის დაცვა, შრომის უფლება აუცილებლად, განათლება აუცილებლად ჭირდება, მაგრამ პირველ რიგში ჭირდება სამართლიანობა, რომ იყოს სამართლიანობა და ამაზე დიდი უსამართლობა, რომ ადამიანებს წყალი არა აქვს, დანგრეული აქვს, თავზე წყალი ჩამოსდით, შუქსაც უფრობენ და იმიტომ რომ ამყოფონ ესენი სწორედ აი ისეთ მდგომარეობაში ამყოფონ, რომ არჩევანი თითქოს ვერ მიიღონ, მაგრამ თქვენ ატყობთ როგორი სოლიდარობა. ქართული ოცნების გარემოს დაცვითი ჯგუფის ხელმძღვანელი ლაშა ჩხარტიშვილი ჭიათურის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთან მალხაზ ზერეთელთან ერთად სოფელ მღვიმეს ეწვია. ადგილობრივებთან შეხვედრის ძირითადი თემები ეკოლოგია და ჯანდაცვის საკითხები იყო. ლაშა ჩხარტიშვილის თქმით, ჭიათურაში მწვავე ეკოლოგიური პრობლემები მანგანუმის ღია წესით მოპოვებითა და სათანადო ნორმების დაუცველობით არის გამოწვეული, რაც თავის მხრივ სხვადასხვა ტიპის დაავადებების გავრცელებას უწყობს ხელს. მოხდება მოპოვება მოძველებული ტექნოლოგიებით, ხდება ღია კარიერული წესით მოპოვება, რაც არის დაუშვებელი 21 საუკუნეში მითხრო, და არც ერთი წესი არ არის დაცული, რომელიც უზრუნველყოფდა გარემოს დაბინძურების შემცირებას მაინც. რეკულტივაციის გარეშე, როცა დაიწყო სასოფლო-სამეურნეო მიწად იმ მიწის გამოყენება გლეხმა, რომელზედაც მანგანუმი იყო ადრე მოპოვებული, აიქ მოყვანილი მწვანელი და მწვანე მასა 100-ჯერ, 150-ჯერ მეტია ნორმაზე, პრაქტიკულად მისი გამოყენება საკვებად არ შეიძლება. საშხერის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე რაიონის მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ამჯერად ცერცვაძე სოფელ ორყულის მოსახლეობას შეხვდა და მთავრობის 4-წლიანი სამოქმედო გეგმა გააცნო. ადგილობრივების ნაწილი ცერცვაძეს მძიმე სოციალურ პირობებზე ესაუბრა და უყურადღებობაში დაადანაშაულა. გამგებელი სოფელ ორყულში ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ერთად მივიდა მათ სოფლის მცხოვრებლებს, პარტიის საარჩევნო მაისურები და კეპები დაურიგეს. მოვე
მოეხმარო. ამიტომ მოვდივარ. პირველად ვინახეთები ამ სოფელში ამოსულიდო რა. პირველად ჩვენ რამდენი ძრავჭირები ეგ არაფერს მაგას ჩვენ თუ არაფერს არ გუმართია ხელი. უფრო მეტი უნდა ვიმუშაო ჩვენ რომ მეტი სამუშაო ადგილები შექმნათ და მეტი შემოსავალი შევიდეს ოჯახებში და ნაკლებ სოციალურად უცვლელი იყოს. თუმცა დაჩაგული ადამიანებიც ბევრი არიან ახლა და იმისთვის ავარ რომ ამ დაჩაგულ ადამიანებს მეტი ყურადღება მიაქციო. რუსთავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საარჩევნო პროცესებთან და სიებთან დაკავშირებით დისკუსია გაიმართა. ამორჩეულთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარე მამუკა კაცდაძემ არასამთავრობო ორგანიზაციების, პოლიტიკური პარტიებისა და მედიის წარმომადგენლების კითხვებს უპასუხა. მან განმარტებები ძირითადად სიებში შეტანილი შესწორებებისა და მათი სანდოობის შესახებ გააკეთა. კაცდაძის განცხადებით სიაში სულ 1,100,000 შესწორება შევიდა ეს მონაცემები კომისიამ 1 აგვისტოს მონაცემებით გამოაქვეყნა. ამ ეტაპზე სიების დაზუსტება მეორე მეთოდით მიმდინარეობს, რომელიც ამორჩეულების სიებში გადა მოწმებასა და შესწორებას გულისხმობს. ეს დღეს გამოჩნდება რა სისტემები აქვს, არის თუ არა უკეთესი ვიდრე წინასია, მიეცემა თუ არა საარჩევნო უფლების რეალიზაცია ხალხს იმაზე უკეთ ვიდრე წინა არჩევნებში. ჩვენ ამის ჩვენი ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა ახდენს ამის დაკვირვებას. ჩვენს მიერ განახლებულ სიას ვასაჯაროებთ დევსაიტზე, მოქალაქე ნახულობს თავის მონაცემებს და თუ კი აღმოაჩენს რაიმე უზუსტობას, ან თუ კი აქვს რაიმე განსხვავებული მოსაზრება და ასე ვთქვათ შესწორება სურს, მოგმართავს ჩვენ და ჩვენ ესე ფრაგმენტ ტულად ან წერტილოვნად ვანხორციელებთ დაზუსტებებს უკვე განახლებულ სიაში. პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა პოლიტიკურ პარტნიორებთან, აკაკი ასათიანთან და თემურ შაშიაშვილთან ერთად ჭიათურას ეწვია. მას საარჩევნო პრიორიტეტებზე ისაუბრა და საარჩევნო კლიპის პრეზენტაცია გამართა. უარი ნატოს რუსულ ბაზარზე დაბრუნება, უკანონო პატიმრების გათავისუფლება, ტყეებისა და საძოვრების ნაციონალიზაცია. სწორედ ეს პრიორიტეტებია ასახული პარტიის სარეკლამო ფილმში. კუკავამ შეხვედრაზე ადგილობრივებს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თემურ ჯაფარიძეც წარუდგინა. ამასთან პარტიის ლიდერი კუკავა ერთიანი მაჟორიტარი კანდიდატების იდეას კვლავ აქტუალურს უწოდებს და ქართულოცნებას ამ კუთხით თანამშრომლობას კიდევ ერთხელ სთავაზობს. ჩვენ წარმოგვიდგენთ მაჟორიტარ კანდიდატებს თავისუფალი საქართველოს ყველა რეგიონში, იმერეთის რეგიონში დავასახელეთ 5 კანდიდატი, დღეს დაემატება მე-6-ე ზესტაფონის მაჟორიტარი გამოცხადდება აგრეთვე. გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძობთ, გაეროს სამხედრო დამკვირვებელთა მისია სირიას ვადაზე ადრეტოვებს. ინფორმაციას ამის შესახებ BBC ავრცელებს. გაეროს ოფიციალური განცხადებით სამხედრო დამკვირვებლების სიცოცხლე უკვე აშკარა რისკის ქვეშ დადგა. შეგახსენებთ, გაეროს გადაწყვეტილებამდე ერთი დღით ადრე დამასკოში მისიის სასტუმროებთან ბომბი აფეთქდა. New York Times-ის ინფორმაციით კი სამხედრო დამკვირვებელთა მისიის შეწყვეტის შემდეგ სირიაში გაეროს შეზღუდული ოფისი მაინც დარჩება, რადგან ჯერ კიდევ რჩება პოლიტიკური მოლაპარაკების მცირე შანსი. ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებამდე ორ თვეზე ცოტა მეტი რჩება. საარჩევნო მარათონი კულმინაციას აღწევს და დაძაბულობა იზრდება. გამომცემლობა დოვერმა პრეზიდენტობის კანდიდატების შესახებ სახალისო ნახატებით სავსე წიგნი დასტამბა, სადაც ობამაც და რომლიც თოჯინებს განასახიერებენ. ერთმანეთის პირისპირ და პოლიტიკური ცირკი 2012. ასე ეწოდება ქაღალდის თოჯინებისგან დამზადებულ წიგნს ბარაკ ობამას და მით რომნის შესახებ. ფერადი ნახატებით შედგენილ სახალისო წიგნში პრეზიდენტობის კანდიდატები ხან რომაელი გლადიატორები, ხან შუა საუკუნეების რაინდები, ხანაც სუპერმენები და კობოები არიან. ერთადგილას წიგნის გმირები კალათბურთს თამაშობენ. პრეზიდენტის მაისურს იმედი და ცვლილება აწერია. ხოლო რესპუბლიკელთა საპრეზიდენტო კანდიდატს სამუშაო ადგილების შემქმნელი. Actually back in 08 we did ჩვენ ამერიკული მასკულტურა და სიმბოლოები წარმოვადგენთ. კანდიდატები სხვადასხვა როლს განასახიერებენ. მოკრივეები, სუმოს მოჭიდავეები, მებრძოლი რობოტები. ისინი ხალხისთვის ცნობილ პერსონაჟებს ასახიერებენ. თეთრმა სახლმა რამდენიმე ჩვენი თოჯინა ადრე შეიძინა და იმედია არც ახლა გაბრაზდებიან. გამოცემის ავტორები იმედოვნებენ, რომ წიგნი საარჩევნო პერიოდში პოპულარული გახდება. We look at kind of American pop culture and symbols. არჩევნებთან დაკავშირებით ხალხს სახალისო და გამორჩეული შეძენას ურს. 2008 წელს ჩვენ ორი ასეთი წიგნი გამოვეცით ობამასა და მაკეინის შესახებ. ამ წიგნებმა ჩვენი იმედები გაამართლა. 100,000-ზე მეტი ეგზემპლარი გავყიდეთ. 2012 წელს კი ორივე კანდიდატი ერთი წიგნის გმირია. პოლიტიკა უხეში და აწეწილი საქმეა. ხალხს კი განსხვავებული იუმორით სავსე კანდიდატების ხილვას ურს და თანაც სასაცილო კოსტიუმებში. წიგნის საშუალებას იძლევა ობამას და რომლის განსხვავებული ფორმა, ან სამოსი მოვარგოთ, შეუცვალოდ გარეგნობას, თმის სტილი, ან აღნაგობა. წიგნის ღირებულება $10. იაპონია უკანიხებს და დაკავებულ ჩინეთის მოქალაქეებს ათავისუფლებს. რამდენიმე დღის წინ სადავო კუნძულებთან ახლოს იაპონიის სანაპირო დაცვამ 14 ჩინელი დააკავა, რომლებიც გემით კუნძულ სენკაკუზე მოხვედრას ცდილობდნენ. ტერიტორიული დავის გამო ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა ბოლო კვირაში განსაკუთრებულად დაიძაბა. პეკინი და ტოკიო საპროტესტო ტალღამ მოიცვა.
საფრთ აფრიკის რესპუბლიკაში პლატინის მაღაროს მუშებისა და პოლიციელების შეტაკებას 30 ადამიანი ამსხვერპლა. თვითხელოლების ცნობით ჯოხებითა და მაჩეტეებით შეერაღებულ მუშებს პოლიცია მცაცხლი გაუხსნა. პოლიციის ცნობით რადიკალურ მაღაროს მუშების ასოციაციის ლიდერებთან მოლაპარაკება ჩავარდა, რამაც პოლიცია აიძულა საპროტესტო აქცია დაეშალა. პროტესტი უკვე რამდენიმე დღე მიმდინარეობს. სამი დღის წინ შეტაკებას ორი პოლიციელი, სამი მუშა და სამი დაუდგენელი პირი ამსხვერპლა. 3000-მდე მუშა აქციაზე ხელფასის მომატებას ითხოვს. ლომნინის მაღაროში ვითარების ესკალაციაში ორი პროფკავშირი ერთმანეთს წადარეშაულებს. რუსეთის პატრიარქი პოლონეთშია 4-დღიანი ტურნეს ფარგლებში. იგი პოლონეთის მართლმადიდებლურ ეკლესიებს მოინახულებს და ავტოკეფალური ეკლესიის მეთაურებს შეხვდება. კირილი შეხვედრებს გამართავს პოლონეთის პრეზიდენტ ბრონისლავ კომაროვსკისთან და პოლონეთის კათოლიკური ეკლესიის წარმომადგენლებთან. პატრიარქი კირილი და პოლონეთის ეპისკოპოსთა კრების თავმჯდომარე არქიეპისკოპოსი ჯოზეფ მიჩალიკი ხელს მოაწერენ ერთობლივ განცხადებას. სულიერი ლიდერები ამ განცხადებით რუსებსა და პოლონელებს მოუწოდებენ აპატიონ ერთმანეთს წარსული წყენა. რუსეთის პატრიარქის ვიზიტი საზღვრების გამაგრების მცდელობად განიხილება. ესპანეთის პოლიციამ სავაჭრო გემზე 3 ტონა კოკაინი აღმოაჩინა. დაკავებულია 31 ნარკომოვაჭრე, მათ შორის კოლუმბიელები, ბულგარელები და ესპანელები. პოლიციამ გაშიფრა სქემარის მიხედვითაც სამხრეთ აფრიკიდან ესპანეთამდე ნარკოტიკები ბულგარელებს უნდა მიეტანათ კონტინენტზე. ესპანელებს გაენაწილებინათ, ხოლო რეალიზაციას კი მადრიდიდან კოლუმბიელები გააკონტროლებდნენ. Estamos hablando de Colombiauri organizatsia chuens kveqanashi mokmedebs mati jgupis 6 tsevri dakavebulia. Kolumbielebis jgupidan problembats narkotikis transportileba ganakhortsieles 22 katsia dakavebuli. Rats sheekheba Galiciashi mokmed espanur organizatsias mati 4 tsevria dapatimrebuli. Isini pasugsageben narkotikebis migebis, transportilebisa da espanetchi shemotanistvis. 4 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა ტაილანდში უეცრად გაჩენილ ხანძარს. 11 დაშავებული კი საავადმყოფოშია გადაღვანილი. კურორტ ფუქსის სანაპიროს ერთ-ერთ ბარში ძლიერმა წვიმამ ტრანსფორმატორი გააფუჭა და მოკლე ჩართვას ხანძარი მოყვა. ტაილანდურ კურორტებს უამრავი ტურისტი სტუმრობს. 2010 წელს იგივე ტრაგედია დატრიალდა ბენკოკში, როდესაც ხანძარს 66 ტურისტი ამსხვერპლა და 200 მძიმედ დაშავდა. დალასში ეპიდემია ამთავრობა საგანგებო მდგომარეობას აცხადებს. მავნე მწერებს ეგრეთ წოდებულ დასავლური ვირუსი გადააქვთ. ადგილობრივი მედია იუწყება, რომ ვირუსი დაავადების 200 შემთხვევიდან 10 ლეტალური შედეგით დასრულდა. საგანგებო სამსახურმა მავნე მწერების საერში თვითმფრინავებით განადგურება დაიწყო. შიშობენ, რომ ვირუსული ეპიდემია სხვა ქალაქებში გავრცელდება. რიო-დე-ჟანეიროში მიკროავტობუსის 3000 მძღოლი უცნაური მიზეზით გაიფიცა. მათ მარაკანას სტადიონთან მისასვლელი გზები გადაკეტეს და მთავრობისგან ითხოვენ, რომ მგზავრებს ჰქონდეთ საფასურის ბარათებით გადახდის უფლება. რიო-დე-ჟანეიროში 5800 მიკროავტობუსი ყოველწლიურად მილიონობით მგზავრს ემსახურება. ума перспектива политика протести политикурия და გვინდა ხელისუფლებას ჩვენი რეალური ძალა დავანახოთ. მათი მეოალეობა საზოგადოების და მათ შორის მძღოლთა ინტერესების დაცვაა. ეს იყო ანდროისთვის ბოლო ინფორმაცია მოვლენათა განვითარებით უკვე 3 საათზე უბრუნდებით პირდაპირ ეთერში პროექტს.